Ohra kargi driblingia Juarashvili ერთი შეხებით და ხარიხას ხდება ალიას ლარებით და დაორწმუნდებით რომ ძალიან ცოტა დააკლდა. დასწრებაზე ძალიან სხარტა აი დამუშავებული კომბინაციების შემდეგ რაღაცების ჩახლართვა. ნახოთ იქნებ ეს დამაბნეველი იყოს თესეუსთვის. კი, ძალიან მაგარი იყო ყველაფერი და ძელმა იხსნა თესეუ. შესანიშნავად გაკეთდა. აბსოლუტურად ყველაფერი. ნახეთ. თოდუას პასი. ბოლოს ხეჭი და ეკაოთ და არც გამოვიდა პრინციპში კარგი გათამაშება აქვს. კარის მიმართულებით დარტყმა. აი რა მომენტი და გაიხსნა ანგარიში. ეს რა შეცდომა იყო. ორი კაცი გამოეპარათ. სტუდენტებს გოლი კი გაიტანა. ახთან კეკელია თორცდები სწორედ მან. გადაგზავნა ბურთიკარში, იქამდე თოდუასაც, თოდუას პასია. ძალიან მაგარი იყო. აი, აბსოლუტურად დაბნე. დაარტყა. ცოტა. ისთვის გამოდის, აი თუ იმისთვის რომ შეუტიოს და რაღაც სიურცეები გამოიყენოს რა მომენტი არის აქ და გადაარჩინა თელასი გიორგი თოლორდავა, ალი ასლანი, პობოხიძე. საიდრა იქ მეტოქის კარისკენ ცენტრში დაიკავა ადგილი კაკაბაძე, ალი ასლანი ორივე კარგი დამწმელია. პასი გავიდა და კინაღამ გათანაბრდა. დაიკავოს ადგილი კაკაბაძე, ალი ასლანი გაისწორა ძლიერად ურტყამს, მერე შედის ფიზიკურ ორთაბრძოლაში, უბრუნებს ბურთს თესეუს კაკაბაძე. წამზომი გაიჭედა, არ მგონია რომ ახლა ამუშავდა. ისევ ალი ასლანი სახიფათოა ძალიან და აბა ცარიელ კალში კარში ჯამურიამ ვერ დაარტყა. სამაგიეროდ დაარტყა. მე მგონი ისევ კეკელიამ. 2-0 თელასმა მოიგო. არა, ჯვარაშვილი იყო ამჯერად და არა კეკელია, მაინც ვახტანგმა გაიტანა კარგი, ასე ვთქვათ. არიყო ეს კარგი დარტყმა ალი ასლანისგან. აი ეს კი შესანიშნავი ერთი შეხებით. კარგი ტრაექტორია მისცა ბურთს ჯვარაშვილმა და რა თქმა უზუსტესი იყო მისი ეს მცდელობა. მოკლედ ლიდერი ისევ იგებს და კვლავ რა თქმა უნდა სუფთა პირველ ადგილზეა.